მადლობა, რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში. ჯერ მითხარით, რას ნიშნავს? ირიგით მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის. როგორ დაიწყო დღეს საარჩევნო კამპანია? უბრალოდ რას ნიშნავს დღეს საარჩევნო კამპანიის დაწყება? ქართული ოცნების განცხადებებს თუ მიუყვებით? ანუ გულისხმობ ირაკლი კობახიძის და მამუკა მდინარაძის განცხადებებს, რომლებმაც ფაქტობრივად მუქარი დაიწყეს საარჩევნო კამპანია, ისინი მიხეილ სააკაშვილის დაჭერაზე კიდევ ერთხელ ხელახლა ალაპარაკდნენ. თუმცა დღეს განცხადებებში განსაკუთრებული არაფერი უთქვამთ პატრიოტთა ალიანსზე. ამაზე კითხავთ უფრო მოგვიანებით, მაგრამ ჯერ მითხარით, ეს რას ნიშნავს და ზოგადად საარჩევნო რიტორიკაში მიხეილ სააკაშვილის სახელის და გვარის ასე აქტიურად ისევ გამოჩენა, ეს რაზე მიუთითებს თქვენთვის? სანამ ამ ორი სუბიექტის ნაბჟუტურებზე ვიტყვით რაიმე, თუ შეიძლება თქვა მათ ნაბჟუტურებზე რაიმე, მანამდე უნდა თქვათ რა მნიშვნელობისაა 31 ოქტომბრის არჩევნები. ას აქვს ისტორიული მნიშვნელობა, გარდამტეხი და საეტაპო ჩვენი ქვეყნისათვის, სახელმწიფოებრიობისათვის, როგორც 30 წლის წინ ჩვენ კვლავ უნდა გადავარჩინოთ ჩვენი დამოუკიდებლობა, სახელმწიფოებრიობა, სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა, რადგანაც დღეს ქვეყანაში გაბატონებული არის ოკუპანტი ქვეყნის ადმინისტრაცია, პუტინისტური ოლიგარქიას აქ ხელში ჩაგდებული სახელმწიფო, რომელიც მას ძირს უთხრის და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რათა ჩვენ სიმწრით, ოფლით, სისხლით მოპოვებული სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა, სახელმწიფოებრიობა და მოპოვებული სახელმწიფოებრიობა კვლავ დავკარგოთ. მე არაფერს არ ვამბობ იმ ურთულეს კატასტროფულ სიტუაციაზე, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი მართსაჯულებასთან მიმართებაში, როდესაც მთლიანად ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია, მათ შორის სასამართლო ინსტიტუტი ხელში აქვს ჩაგდებული ოლიგარქიას და ჭრის და კერავს სამართალს ისე, როგორც მას სურს, როგორც მის კლანს ჭირდება. ამავე დროს შექმნილია უმწვავეს სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, აშიმშილებულია ხალხი, ყავს 500 მილიონერი ამ ქვეყანაში, მაშინ როდესაც მილიონამდე ადამიანი არის სიღატაკეში, სიღარიბეში, შიმშილის პირას, ყავს 150,000 ბავშვი, რომელიც ყოველდღიურად შიმშილობს, 300 ბავშვი გვეღუპება ყოველწლიურად შიმშილისაგან, დაკარგულია სამუშაო ადგილები, კატასტროფული დემოგრაფიული მდგომარეობაა და პოპულაცია ქართველი ერი წყდება, ან გადახვეწილია უცხოეთში, არ აქვს პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს, დაუბრუნდეს თავის ქვეყანას, სამშობლოს. 1000-მდე სოფელი არის გაუდაბურებული საერთოდ, ერთი მაცხოვრებელიც არ არის დარჩენილი. ამდენად ჩვენ ვართ ეგზისტენციალური გამოწვევების წინაშე და ეს არჩევანი იქნება არა რიგითი არჩევანი, ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი მომავალი. აი ამას კითხავთ ბატონო გიორგი, როგორ საინტერესოა, ამას აუცილებლად კითხავთ, როგორ აპირებთ, აი გადარჩენა თქვენ დასაწყისშიც ახსენეთ ამას, როგორ იწევს, ზოგადად ოპოზიცია ამ დეტალებს აუცილებლად კითხავთ. უბრალოდ მაინტერესებს რა იცით, ანუ კითხვის პირველ ნაწილს დაუბრუნდები, ანუ ხომ არ ნიშნავს დღევანდელი განცხადებები, რომ ისევ რაღაცნაირად ორპოლუსიანობისკენ ცდილობენ წაიყვანონ საქმე, რომ აი ნიშა ჩამოვა, ამით რაღაცნაირად ხომ არ ცდილობენ საზოგადოების ნაწილის შეშინებას, არ ვიცით, უფიქრობთ ასე და ისევ ან მიშა ან ბიძინა, ასე ხომ არ, ასეთ სიტუაციას ხომ არ ქმნიან, ანუ ამაზე ხომ არ მიუთითებს თქვენთვის კობახიძემ დინარაძის განცხადებები? ხო, ეს არის ძველი სიმღერა ორგროშიანი ოპერიდან, იმასთან დაკავშირებით, არიქა მგელი მოდის, მგელი მოდის, არიქა კონცენტრირება მოახდინოთ ახლა, ამოჩევილზე თამაში მიდის და არიქა ჩვენ თუ არ დავჩებით ასეთ შემთხვევაში, დედა გეტირებათ, მოვლენ, კვლავ იქნება დამყარდება რეჟიმი და ასე და ასე შემდეგ. ამ პრინციპულ არ მეთანხმებით, რომ აი ეს მგელი მოდის, მგელი მოდის, ეს პრინციპი, ანუ არ მეთანხმებით, რომ ანუ აი ეს ამ შემთხვევაში მხოლოდ ქართული ოცნების რიტორიკა კი არ არის, მხოლოდ ანუ მიხეილ სააკაშვილის ყველა არჩევნების წინ ხომ გვეუბნება, რომ ბრუნდები? ეს ამას, ეს როგორ იგებთ ამას, მითხარით? ეს მე თქვენ გითხარით, ეს არის მოძველებული, მე თქვენ გითხარით, ეს არის მოძველებული სიმღერა ძველი ოპერიდან, ამას არანაირი დასაყრდენი საზოგადოებაში უკვე არ გააჩნია, მოვლენების განვითარება მაჩვენა, რომ გარდაუვალ აუცილებლობას წარმოადგენს ოლიგარქიული რეჟიმი
რეჟიმის შეცვლა, ამისათვის ყველაფერი გააკეთა ოპოზიციამ, მოახდინა კოორდინაცია ერთმანეთთან, შეთანხმდა უმნიშვნელოვანეს საკითხებზე, მათ შორის თბილისში როგორიც არის მაჟორიტარ კანდიდატებზე, ასევე მიიღო უცხოეთიდან ჩვენი მოკავშირეების უდიდესი მხარდაჭერა, განხორციელდა კონსტიტუციური ცვლილებები, ესეც ამ ოპოზიციის და ხალხის ერთიანობის დამსახურება სწორედ, განთავისუფლდა პოლიტიკური პატიმრები, შეთანხმდა ასევე ხმების დაცვის ერთობლივ მექანიზმებზე, აქედან გამომდინარე და საზოგადოებრივი განწყობა შექმნილი, რომ მოძულდათ უკვე და ყელში ამოუვიდათ და მოყირჩნდათ ამდენი ტყუილები და ეს ძველი ნაცადი გაცვეთილი მეთოდი, რომ არიქა ის მოდის და ჩვენ აქ მაგრად უნდა დავხვდეთ, ეს მოსათხოვებელი კბილი საზოგადოებამ დიდი ხანია მოიცვალა. ეს შეფუთვა უკვე ვეღარ გაჭრის, აქ ვართ პოლიტიკური ძალები, რომლებიც ვიქნებით ამ ბრძოლაში შეუვალი, შეთანხმებული ვართ ერთიან სტრატეგიაზე, რომ შემცვალოთ აღნიშნული დამღუპველი, დამაქცევარი ოლიგარქი, პუტინისტური ოლიგარქია, შეიქმნას კოალიციური მთავრობა, ქვეყანა ურთიერთკონტროლის მექანიზმები და ქვეყანა გავიდეს განვითარების ახალ გზაზე. ეხლა რაც არ უნდა ისიც იყოს. მაშინ მოდი პატარა კითხვას ჩავსვამ, ამაზე მიპასუხებ და შემდეგ გადავიდეთ ისე პოლიტიკურ საკითხებზე, ანუ უფრო სწორად არჩევნების თემატიკაზე. ანუ კოალიცია რადგან ახსენეთ, აი თუ ხართ უკვე ჩამოყალიბებული კონკრეტულად რომელ პარტიასთან, ვისთან არ შეხვალთ კოალიციაში? რა თქმა უნდა, კოალიცია გამორიცხულია ოლიგარქატთან, დანაშაული რეჟიმთან, დანარჩენი კოალიცია პარტიებისაგან, ოცნებასთან, რა თქმა უნდა, გამორიცხულია ოლიგარქი კოალიცია. მხოლოდ ოცნებასთან, თუ სხვა პარტიებიცაც. და კოალიცია შეიქმნება ყველა იმ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიისაგან, რომ რა ფორმატიც აქ ლეიბორისტული პარტიაში არის შექმნილი, ვინც წარმოდგენილი იქნება პარლამენტში, ყველასთან ამას განსაზღვრავს კონფიგურაციას, ვირა ძალით იქნება წარმოდგენილი შესაბამისად ამომრჩეველი და ბუნებრივია მათთან მოხდება კონსენსუსი, შეთანხმდება, ჩამოყალიბდება კოალიციური მთავრობა, შეიქმნება უპირველეს ყოვლისა ისეთი მექანიზმები მარცაჯულების ურთიერთკონტროლის ამავე დროს გატაცებული ქონების. მე ვფიქრობ, უნდა შეიქმნას პარლამენტში ერთ-ერთი პირველი საკითხი უნდა იყოს, შეიქმნას სპეციალური კომისია, საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის მიტაცებული ქონების, ოლიგარქიის მიერ მიტაცებული ქონების კორუფციის იმ ფაქტებს, რომელიც მრავლადაა ჩვენ სინამდვილეში. ანუ ვფიქრობ, რომ ივანიშვილის წინააღმდეგ უნდა დაიწყოს გამოძიება, თუ კი შეიძლება ხელისუფლება და კოალიციური მთავრობა მოვა, გამოძიებას დაიწყებთ, ანუ ივანიშვილის წინააღმდეგ? რა თქმა უნდა, ეს არის სახელმწიფო დანაშაული, რასაც ისინი წლების მანძილზე ჩადიოდნენ. ჩვენი განგარიშებით, უხეში განგარიშებით, დაახლოებით 50 მილიარდამდე აქ ამ კლანებს დატაცებული ქვეყნიდან. ეს 8 წელიწადზე საუბრობ, თუ რას გულისხმობთ? ხო, ბოლო 8 წელიწადს ვამბობ. ამ ქონების უკან დაბრუნება უნდა მოხდეს და ის სამართლიანად გადანაწილდეს ხალხზე. რა ვქნათ, ჩვენ ახლა კვლავ საკუთრებაში უნდა დაუტოვოთ ოქროს წარმოება ივანიშვილს, როდესაც ის რამდენიმე მილიარდს აკეთებს წელიწადში. და ერთ-ერთი არ შედის ბიუჯეტში. რა ვქნათ, კვლავ დამასრულებია, თუ შეიძლება კვლავ საკუთრებაში უნდა დაუტოვოთ ჭიათურ მანგანუმი, რომელიც ხელში ჩაიგდო და გადის ეს უძვირფასესი პროდუქცია და მილიარდები მისანგარიშებზე ილექება, ხოლო ქართველი ხალხს ბიშტი რჩება, ხო? აქედან გამომდინარე ბუნებრივია ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები. ჩვენ უნდა წავიდეთ იქიდან, რომ შეიქმნას სოციალურად სამართლიანი სახელმწიფო. ჩვენ წლებია უკვე ვერძვით ოლიგარქიას, რომლებიც ძირითადად განსხეულებულები იყვნენ ამ მაჟორიტარებში, მერე მთლიანად ჩაიგდეს ივანიშვილის სახით სახელმწიფო. ჩვენ უნდა მთავარი ოლიგარქიული, ანტიოლიგარქიული ძალა ვართ სწორედ ჩვენ და ჩვენი მიზანს წარმოადგენს ჩვენ ვიყოთ თავრობის ფორმირებაში მთავარი ძალა. პრემიერ-მინისტრი იყოს წარმოადგენილი შალვა ნათელაშვილის სახით, რომ სამართლიანი სახელმწიფო შევქმნათ, სადაც ესეთი მდიდრები იქნებიან დაკონტროლებული, ხოლო ღარიბი იქნება დაცული და მსუბუნველობა ექნება სახელმწიფოს ესეთ ადამიანებს. ბატონ გიორგი, აი თავად ახსენეთ, პრემიერი იქნებაო ახლა ბოლო ნაწილში შალვა ნათელაშვილი. აი რამიდა იცით კითხოთ, როგორ, რასაც რაც ჩამოთვალეთ, როგორ არის? როგორ არის?
ხარია, ამაში ხარს დაგვიჭერს მოქალაქეები. რატომ გეკითხებით, იცით, აი დასაწყისში წახსენეთ და კი ბატონო, შეთანხმებული ხართ იქ მარტ ბორჯომში იყო, ხო, შეხვედრა მართლმსაჯულების საკითხებზე, ხმების დაწვაზე. გარკვეულ საკითხებზე მესმის, რომ შეთანხმებულები ხართ, მაგრამ ყურიც რომ თავრობას ახსენეთ, აი პრემიერ-მინისტრი ახსენეთ, ხო? ერთი ვიცით კანდიდატი გიორგი ვაშაძე, თქვენ თქვით, რომ კარგი იქნება შალვა ნათელაშვილი. იქით არის საუბარი, რომ თუ კი ეს ცხადია ამ წუთას თეორიულად არის, მაგრამ თუ კი შესაძლებელი იქნება მიხელ სააკაშვილი იყოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ამის მომხრე ადამიანები არიან. მე რა მაინტერესებს, იცით, ხომ არ ფიქრობთ, რომ რეალურად ოპოზიცია მთავარ საკითხებზე არ ხართ და ვერ ხართ შეთანხმებულები და უბრალოდ რაღაცა შედარებით მარტივ საკითხებზე, რაზეც არ იყო ასრთა სხვადასხვაობა, მოაწერეთ ხელი, გააფორმეთ მემორანდუმები და მთავარ თემებზე ვერ თანხმდებით. ხომ არ ფიქრობთ ამას? რას ნიშნავს? ყველას თავისი კანდიდატი პრემიერ-მინისტრობის, აი კოალიციური მთავრობა ახსენეთ, ხო, არ ვიცით, ვინ როგორ გადა, ვის შორის როგორ გადანაწილდება. ოპოზიცია, ო, მაპატიეთ ერთი წუთით. არასწორი ფორმულირებაა და შეიძლება ამას ახსნა, რაში მდგომარეობს ეს. ოპოზიცია მთავარ საკითხზე შეთანხმდა. მთავარ სტრატეგიულ საკითხზე, ეს არის არსებული ოლიგარქიული რეჟიმის დამარცხება. ამავე დროს შეთანხმდა იმ ინსტრუმენტებზე და მექანიზმებზე, როგორ უნდა მოხდეს ეს. ეხლა რა შეეხება თავრობის ფორმირება, როგორ მოხდება, ამას განსაზღვრავს მისი უდიდებულესობა, ქართველი ხალხი. ვინ რა ძალით იქნება პარლამენტში წარმოდგენილი, რა მანდატს მიანიჭებს, მე როდესაც საუბრობდი, რომ ჩვენი სურვილია, რომ ჩვენ ვიყოთ მთავარი ძალა თავრობის ფორმირებაში, კოალიციური თავრობის ფორმირებაში, ეს იმას ნიშნავს, რომ მიმართავთ ამ მომჩევებს, რომ მოგვანიჭოს ეს მანდატი. აი რატომ გითხრათ, ყველას ეს უნდა, ბატონ გიორგი, ნახეთ, თავარი ძალა უნდა. ნაციონალურ მოძრაობას გიორგი ვაშაძესაც სახელმწიფო პრინციპს. აი ყველას ეს უნდა, ამას გულისხობ, ნახეთ, ანუ ყველას ეს უნდა, რაც ახლა თქვით, რომ აი ჩვენ გარშემო ფორმირდესო რაღაცნაირად ეს კოალიცია. ყველა ამას ამბობს. ნაციონალური მოძრაობაც, ჩვენ პოლიტიკური დამოუკიდებლად ღებულობთ პოლიტიკური პარტიები არჩევნებში მონაწილეობას, ვართ ერთმანეთის კონკურენტები, გვაქვს გარკვეული შეხედულებები ეკონომიკაზე, სოციალურ დაცულებაზე, მართლმსაჯულებაზე, სხვადასხვა მიმა უსაფრთხოებაზე, ქვეყნის უსაფრთხოებაზე. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, ჩვენ კონკურენციაში ვარ და არჩევნები დემოკრატიულ სისტემაში ნიშნავს იმას, რომ მანდატს აძლევს ამა თუ იმ პარტიას, ამა თუ იმ იდეოლოგიას, ამა თუ იმ პოლიტიკურ მიმართულებას, სწორედ ამომრჩეველმა უნდა განსაზღვროს ეს. ამომრჩეველი რასაც განსაზღვრავს, აი იმ კონფიგურაციით იქნება ესა თუ ის პარტია წარმოდგენილი პარლამენტში და შესაბამისად მოხდება თავრობის ფორმირება. კოალიციური თავრობაზე, როდესაც საუბრობთ, ხო, კოალიციური თავრობა ნიშნავს კონსენსუს, ურთიერთ დათმობას, ურთიერთ შეთანხმებას და ესე იქნება ეს თავრობები, რომელიც დაწესებული უნდა იყოს. სხვა თემაზე უნდა გადავიდეთ და დრო მაქვს ცოტა, ძალიან მოკლედ ერთი წინადადებით მიპასუხეთ, როგორ ქვეყანაში გავიღვიძებთ 1 ნოემბერს? 1 ნოემბერს ჩვენ გავიღვიძებთ თავისუფალ ქვეყანაში, სადაც დამარცხებული იქნება ოლიგარქატი და ქვეყანას გაეხსნება განვითარების ახალი სივრცე. დიდი მადლობა.